რა ვიპოვე? ტორტები, მეგობრებო, ჩვენი საყვარელი ტორტები, რა თქმა უნდა, ველოდები დიდ აქტივობებს, ამიტომ აბა თქვენ იცით, 1 2 3 4 5, დაალაიქე და წავიდა. ნუ ტორტი ლეო დიკაპრიოს. Too old for Leo DiCaprio. ძალიან დაუბერდიო ლეო დიკაპრიოსთვისო, რაღაცა ეგეთი, მოკლედ მერვეზე. შემდეგ ეს ისე რა, აი იყოს მეცხრეზე, არც ძალიან ცუდია თითქოს. ეს ძალიან მომწონდა ყოველთვის, ლამაზია, მაგრამ პირადად მე ძალიან კრემიანი ტორტები არ მიყვარს, ამიტომ მე შვიდეზე. ნამცხრები მირჩევნია ამ შემთხვევაში. ამას არ აუშავს, ცუდი არ არის, უბრალოდ ზემოდან უნდა რაღაცა გაფორმება, ასე რომ მოდი იყოს მეხუთეზე. ნამდვილად ცუდი არ იყო. თითქოს ძალიან ბევრი ენერგია არის და დრო დახარჯული ამაზე, უბრალოდ დაწყებითი კონდიტერია ვიღაცა და არ გამოუვიდა. დიდი ამბავი, ახლა მოდით არ დაუკარგოთ ეს თავისი ცდილობა მეექვსეზე. აი ეს რაღაცა Starbucks-ის ვარიანტია, მაგრამ ძალიან ლამაზიც არ არის. კაი იყოს მეოთხეზე, მარტო იმიტომ რომ ვარდისფერია, რა ვქნათ, გოგოებს გვიყვარს ვარდისფერები, ხო? აუცილებლად გამოიწერე და 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გვპირდებით, ამიტომ მაინტერესებს ძალიან, ეს მესამეზე იყოს, ძალიან ლამაზია. ეს ძალიან, ძალიან, ძალიან მომწონს. პირველზე იყოს, ძალიან მომწონს, ეს ნამდვილად ლამაზია და ძალიან განსხვავებულია. აი ამას დავაყენებ მეათეზე, ამაზე უკეთესი რამეს მოფიქრება შეიძლებოდა და მეორეზე იქნება ძალიან ლამაზი კინდერის ტორტი, ბევრი ლაიქები, ძალიან მომენატრა ეს ფილტრი. აბა თქვენ იცით, კომენტარებში დაწერეთ, რომელი ფილტრი მოგენატრა შენ დროებით.